Pablo Pineda ესპანელი პედაგოგი და მსახიობია, რომელსაც 7 წლის ასაკში დაუნის სინდრომის დიაგნოზი დაუსვეს. Მან შეცვალა საზოგადოების დამოკიდებულება და ამტკიცა, რომ დაუნის სინდრომის მქონე ადამიანებს შეუძლიათ ისწავლონ, იმუშაონ, ყავდეთ მეგობრები და საერთაშორისო კინოფესტივალების პრიზებიც კი მიიღონ. Pablo Pineda არის ევროპაში ერთადერთი დაუნის სინდრომის მქონე ადამიანი, რომელმაც უმაღლესი განათლება მიიღო და ახლა სხვებს ასწავლის. Მან ბაკალავრის ხარისხი პედაგოგიურ ფსიქოლოგიაში მოიპოვა, აქტიურად კითხულობს ლექციებს და დაუნის სინდრომის მქონე ადამიანებს საზოგადოებაში ინტეგრაციასა და რეაბილიტაციაში ეხმარება. Pinedam ითამაშა მთავარი როლი ესპანურ ფილმში სახელწოდებით მეც აგრეთვე. Ფილმი დაუნის სინდრომის მქონე პედაგოგზეა, რომელსაც თავისი თანამშრომელი უყვარდება. Ამ ფილმისთვის Pinedam 2009 წელს სან-სებასტიანის საერთაშორისო კინოფესტივალზე მამაკაცის საუკეთესო როლისთვის მთავარი პრიზი მიიღო. Მე ყველაფერს ვაკეთებ, რომ მაგალითი გავხდე, მაგრამ საზოგადოების პასუხსაც ველოდები. Იმედი მაქვს, რომ საზოგადოება უფრო ღია გახდება. Მიხვდება, რომ ჩვენ ჯანმრთელნი ვართ და შეგვიძლია ყველაფერი ის, რაც სხვებს.